ერეთერში მუშაობას იწყებს 16 საინფორმაციო სამსახურე. ეს არის ახალი 12 სოფო ჩარკვეტაძესთან ერთად. გამარჯობა. რუსეთ საქართველოს ომის დაწყებიდან 4 წელი გავიდა. 2008 წლის 7 აგვისტოს ცხინვალის რეგიონში რუსი სამხედროებით ზურგგამაგრებულ ოს სეპარატისტებს და ქართულ ჯარშორის საბრძოლო მოქმედებები დაიწყო. ომში რუსეთი ოფიციალურად 8 აგვისტოს ჩაერთო, რომელმაც რეგიონში საკუთარი ჯარების ქვედანაყოფები და მძიმე ტექნიკა ლეგალურად შეიყვანა. რუსეთმა საქართველოს სხვა რეგიონების საჰაერო დაბომბვაც დაიწყო. რუსებისა და ოსების გაერთიანებული სამხედრო შენაერთები ქართველებს ცხინვალში 3 დღე ებრძოდნენ. რუსულმა გემებმა საქართველოს შავიზღვისპირეთი დაბლოკეს 9 აგვისტოს. რუსულმა და აფხაზურმა ძალებმა მეორე ფრონტი გახსნეს. კოდორის ხეობაზე თავდასხმით და დასავლეთ საქართველოში და ტერიტორიებში შეიჭრნენ. 5 დღის შემდეგ ქართულმა ჯარებმა ცხინვალისა და აფხაზეთის რეგიონი დატოვეს. ევროკავშირის თავმჯდომარე ქვეყნის საფრანგეთის პრეზიდენტის ნიკოლა სარკოზის შუამდგომლობით კონფლიქტის მხარეებმა 12 აგვისტოს მიაღწიეს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებას, რომელსაც საქართველომ თბილისში 15 აგვისტოს მოაწერა ხელი, ხოლო რუსეთმა მოსკოვში 16 აგვისტოს. 12 აგვისტოს რუსეთის პრეზიდენტმა დიმიტრი მედვედევმა უკვე გასცა ცეცხლის შეწყვეტის ბრძანება, თუმცა საქართველოს დასახლებული პუნქტების დაბომბვები და რუსი ჯარისკაცების თვითნებობები არ შეწყვეტილა. შეთანხმების ხელმოწერის შემდეგ რუსეთმა საკუთარი ჯარების უმეტესი ნაწილი სამეგრელოს და შიდა ქართლის რეგიონებიდან გაიყვანა. ბუფერული ზონები შექმნა აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის საზღვრების გასწვრივ და სათვალთვალო პუნქტები დატოვა ფოთში, სენებსა და პერევში. 26 აგვისტოს რუსეთმა სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის დამოუკიდებლობა ცნო. ოფიციალური ინფორმაციით აგვისტოს ომის დროს დაღუპულია შეერაღებული ძალები 168 სამხედრო მოსამსახურე, პოლიციის 16 თანამშრომელი, 188 მშვიდობიანი მოქალაქე. აგვისტოს ომში დაღუპულთა ხსოვნის პატივსაცემად სახელმწიფო დროშები დღესაც დაშვებულია. მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე კი დილიდან შეიკრიბნენ. საქართველო-რუსეთის ომში დაღუპულთა ჯერის უფლების სასაფლაოზე იმყოფებიან სამხედრო მოსამსახურეები, რომლებიც დაღუპულთა ანამებრძოლთა ხსოვნას პატივს მიაგებენ. მუხათგვერდის სასაფლაოზე 2008 წლის საქართველო-რუსეთის ომში დაღუპული 53 ქართველი ჯარისკაცია დაკრძალული, რომელთაგან რამდენიმეს იდენტიფიცირება ჯერ კიდევ ვერ მოხერხდა. თემას თამარი ლურიძე განაგრძობს. ეს ახლა ძმათა სასაფლაოზეა. თამარ, მოდესალმებით. თამარ, პირდაპირ ეთერში ხართ. 15 წუთის წინ მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე მობრძანდა კათოლიკოს პატრიარქი, ასევე საქართველოს პრეზიდენტი. რამდენიმე წუთის წინ მობრძანდა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე, ასევე საქართველოს პრეზიდენტი. სასულე თავდაცვის სამინისტროს სასულე ორკესტრმა კი უკვე შეასრულა სამგლოვიარო მარში და ასევე საქართველოს ჰიმნი. ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში ვნახოთ ცერემონია, რომელიც მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე მიმდინარეობს. საქართველოს პრეზიდენტთან და კათოლიკოს პატრიარქთან ერთად იმყოფებიან თავდაცვის მინისტრი და ასევე გენერალური შტაბის უფროსი დევი ჭანკოტაძე. ისინი შეამკობენ ძმათა სასაფლაოს გვირგვინით, ასევე მემორიალს. რამდენიმე წუთში საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და პრეზიდენტი მიიტანენ მემორიალთან გვირგვინს. ისინი გაესაუბრებიან ასევე დაღუპულთა ოჯახის წევრებს. აგვისტოს ომში გარდაცვლილი ჯარისკაცების ოჯახის წევრები კი მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე დილიდან იკრიბებიან. ისინი ტრადიციულად ყოველ წელს 8 აგვისტოს სასაფლაოზე სანთლებითა და ყვავილებით მოდიან. ჩემი ორია დაღუპული ორივე აგანიშვნებს. ისინი პირველები შევიდნენ ცხინვალში. ტანკისტები იყვნენ ორივე, ერთი ოფიცერი იყო, მეორე კაპრალი. 2008 წლის 8 აგვისტოს შევიდნენ ცხინვალში, მოსკოვის ქუჩა ასეთი ცხინვალში და ვეღარ დაბრუნდნენ უკან. 4 წელი გავიდა იმის შემდეგ, მაგრამ მშობლისთვის ყოველთვის რამდენი წელიც არ გავიდეს, ძალიან ძიმე მოსაგონარი იქნება. მე ვამაყობ იმით, რომ
ჩემი შვილები სამშობლო შეეწირა და საქართველოს ერთიანობა შეეწირა. დილიდან მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე მოდიან ქართველი პოლიტიკოსები. ისინი პატივს მიაგებენ აგვისტოს ომში გარდაცვლილ ჯარისკაცთა ხსოვნას. დილით აქ ქართული ოცნების წარმომადგენლებიც იყვნენ. ირაკლი ალასანიამ განაცხადა, რომ ასეთი ტრაგედია ქვეყნისთვის აღარ უნდა განმეორდეს. ის გაკვეთილი რაც უნდა გამოვიტანოთ 4 წლის წინანდელი სამხედრო აგრესიისგან არის ის, რომ ჩვენი თავდაცვის უნარიანობა უნდა იყოს მართლა ძალიან ძლიერი, მაღალი. ჩვენ პატივს მივაგებთ ქართული ოცნება ყველა, ვინც აქ ვარ დღეს მოსული სწორედ ამ გვირების ხსოვნას. ამ წუთებში მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე საქართველოს პრეზიდენტი და კათოლიკოს პატრიარქი იმყოფებიან, ასევე მათთან ერთად თავდაცვის მინისტრი დიმიტრი შაშკინი და გენერალური შტაბის ხელმძღვანელი დევი ჭანკოტაძე. მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზე მთელი დღის განმავლობაში ელოდებიან პოლიტიკოსებს, ასევე საზოგადოების წარმომადგენლებს, ადგილზე რჩებიან დაღუპულთა ოჯახის წევრებიც. მე შეგახსენებთ, რომ საერთო ჯამში აგვისტოს ომს 169 ქართველი ჯარისკაცი ცემ სხვა მათი ნაწილი სწორედ მუხათგვერდის ძმათა სასაფლაოზეა დაკრძალული. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თამარ ელორიძე საუბრობდა. რუსეთ საქართველოს ომის მეოთხე წლის თავთან დაკავშირებით როში დღეს ღონისძიებები დაიმართება სამთავისისა და გორის მეტროპოლიტმა ანდრიამ გორის საკათედრო ტაძარში საღვთო ლიტურგია აღასრულა. მოგვიანებით სოფელ შინდიში საომარი მოქმედებების ერთ-ერთ ეპიცენტრში სასულიერო პირები და ხელისუფლების წარმომადგენლები ჩავლენ და გმირულად დაღუპული ქართველი მეომრების ხსოვნას პატივს მიაგებენ. ღონისძიებები ტრადიციულად გორის ცენტრალურ მოედანზე სანთლების აქციით დასრულდება. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ გორს, იქ დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ დეტალურად ნოდარ სხირტლაძე ისაუბრებს. ნოდარ, მოგესალმებით, გისმენთ. გორის საკათედრო ტაძარში საღვთო ლიტურგია უკვე დასრულდა და აგვისტოს ომში დაღუპულეს პარაკლის გადაუხდიან ლიტურგია. გორისა და სამთავისის მიტროპოლიტმა მეუფრე ანდრია მაღავლინა გორის საკათედრო ტაძარში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და აგვისტოს ომში დაღუპულთა ოჯახის წევრები იყვნენ. ქადაგების ლიტურგიის დასრულების შემდეგ მეუფრე ანდრიამ ქადაგებაში მშვიდობის მნიშვნელობაზე ისაუბრა. დღეს მისი მაღალყურადო სამღვდელო სამთავისი გორის მიტროპოლიტი ანდრიას ლოცვაკურთხევით ეპარქიის სამღვდელოება შეიკრიბა და აღავნეს მსახურებას იმ მებრძოლების, იმ ხალხი დაღუპული 2008 წლის აგვისტოს და მსახურების შემდეგ ჩატარდება პანაშვიდი მათ სულის საუხად. უნებრივი ეს ყველასთვის თქმეული დღეები არის ჩვენთვის და ეს გარდაცვლილი ადამიანების გმირები, რომლებიც დაიღუპნენ, ჩვეულებრივი მოქალაქეები ამავე დროს, რიგითი ადამიანები, რომლებიც აი ამ კონფლიქტს, უაზრო კონფლიქტს შეეწირნენ, ჩვენთვის არის ძალიან თქმეული ეს თემა და ბუნებრივია ერთადერთი ის დაგვრჩენია, რომ მათ სულთა მოსახსენიებლად სამთელი დავანთოთ და ეკლესიაში მათი პარაკლის დავესწროთ. ფას გორში მთელი რიგი ღონისძიებები გამართება. ვიცე-გუბერნატორ ზურაბ ჩხეიძეს განცხადებით 12 საათზე დაღუპულ გმირთა მემორიალს ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები გვირგვინებით შეამკობენ. ამის შემდეგ ხელისუფლების წარმომადგენლები წავლენ სოფელ შინდიში, სადაც არის საომარი მოქმედებების ერთ-ერთი ეპიცენტრი, იქ მივლენ და ასევე პატივს მიაგებენ ომში დაღუპულ ჯარისკაცებს. შემდეგ გორში უკვე 19 საათზე გამართება გიორგი ერისავის სახელობის თეატრის სპექტაკლი სახელწოდებით ხელი აგვისტო და მთელი და ეს ღონისძიებები დღეს გორში დასრულდება და ცენტრალურ მოედანზე სანთლების აქციით. გამოიმართება შინდიში, სადაც გამართება ასევე მცირე ღონისძიება. ასევე საღამოს დაგეგმილია სპექტაკლის ჩვენება გორის გიორგი ერისთავის სახელობის თეატრში 9 აგვისტო, ხოლო დღის ბოლოს გამართება სანთლების აქცია. ყველა ეს ღონისძიება მიმართულია, რა თქმა უნდა, ჩვენი გმირების გასახსენებლად. დღეს გორში ასევე ჩამოვლენ სხვადასხვა ოპოზიციური მოძრაობების წარმომადგენლებიც გორსა და იმ სოფლებში, სადაც საომარი მოქმედებების ეპიცენტრები იყო, თითქმის ყველა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები ჩავლენ.
დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ნოდარ სხირტლაძე საუბრობდა გუშინკი პრეზიდენტი გორის სამხედრო აკადემიას ეწვია და კურსანტებს სიტყვით მიმართა 2008 წლის 7 აგვისტოს კრემლი წლების განმავლობაში ამზადებდა და მისი მიზანი იყო საქართველოს სრული დამორჩილება და საგარეო კურსის სრული შემობრუნება განაცხადა საარტაშვილმა პრეზიდენტმა რუსული აგრესიის დროს დაღუპული ჯარისკაცები გაიხსენა გუშინის ტაძარში გელა თიდიშვილის დარძალვას დაესწრო რომლის იდენტიფიცირება რამდენიმე დღის წინ მოხდა ორი დღის წინ კი პრეზიდენტი ასევე იმყოფებოდა ყვარლის რაიონის სოფელ ალმაჩი სადაც ასევე დნმ-ით ამოცნობილი ქართველი სნაიპერი ზურაბ ტურაშვილის გადასვენებას დაესწრო მეოცე საუკუნის ისტორია აქ გორში ერდროს მიწასთან გასწორებოდა ხელახლა აღდგენილ სამხედრო აკადემიაში ჩვენ შევიკრიფეთ რათა პატი მივაგოთ ჩვენ გმირებს ვისაუბროთ 2008 წლის ომის მორიგ წლის თავზე დღევანდელი დღე უკანასკნელი და უახლესია საქართველოს ისტორიის ათასობით შავ დღეს შორის როდესაც ტერი გასანადგურებლად დაესხა თავს ჩვენ ქვეყანას სახელმწიფოებრიობას და თავისუფლებას საქართველოს რუსეთის ომის მეოთხე წლისთავი იმ ქალაქშიც აღინიშნება, რომლის ოკუპაცია ომის პერიოდში 33 დღე გაგრძელდა. საომარი მოქმედებებისას ფოთში 12 ადამიანი დაიღუპა, 87 კი დაიჭრა. ფოთის მუზეუმში დღეს ექსპოზიცია დაიხსნება, რომელიც დღემდე უცნობ ფოტომასალას შეიცავს და აქამდე დაღუპულთა ოჯახებში იყო დაცული. ფოთის ცენტრში ომში დაღუპულთა ობელისკთან 11 საათიდან დაიწყეს შეკრება დაღუპულთა ოჯახის წევრებმა, ადგილობრივი ხელისუფლების, ფოთის სპორტისა და საზოგადოების წარმომადგენლებმა. მათ შორისაა ჩვენი კორესპონდენტი ლაშა გინავა მას ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ ლაშა მოგესალმებით სოფო მოგესალმები ცენტრალური ღონისძიება ქალაქის ცენტრში დიდების ობელისკთან უკვე ფაქტობრივად დასრულებულია დღეს აქ იყვნენ მოსულები როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები ისევე დაღუპული ოჯახის წევრები და მათი ნათესავები მათ გაიხსენეს აგვისტოს დღეები და ის მოვლენები რომელიც ფოთში 33 დღის განმავლობაში ვითარდებოდა ყველა მათგან ყვავილებით და გვირგვინებით შეამკო დიდების ობელისკი და სამბლოვია რომ მიტინგი რომელიც ამავე ეს ობელისკთან გამართა აღინიშნა რომ მსგავსი რამ საქართველოსში მომავალში არაფლის ფასადან უნდა განმეორდეს ასევე აღინიშნა ის რომ პოლიტიკური შეხედულებების მიუხედავად აგვისტოს ომმა და იმ დღეებმა რომლის მომსწრე ფოთიც გახდა განსხვავებით მათი პოლიტიკური შეხედულებებისა ყველა გაერთიანა შესაბამისად ისინი ამბობდნენ რომ იმ დღეებში ყველა მათგანის ძალისხმევით მოხერხდა ის რომ რუსულმა ძალებმა 33 დღიანი ოკუპაციის შემდეგ ფოთის ტერიტორია დატოვეს ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში რამოდენიმე მათგანის კომენტარი მოვისმინოთ დაიღუპა 12 ჩვენი თანამოქალაქე, დაიჭრა 80-მდე ადამიანი. ისინი შემოვიდნენ და ფაქტიურად აოხრეს ქალაქი, გაანადგურეს საფადროების ფასადები და დაახლოებით 1 თვის განმავლობაში თარეშობდნენ ისინი ქალაქში. ქალაქმა გაუძლო ამ გამოწვევას, ღირსეულად დაფთა აი ამ ოკუპანტებს და გადაიტანა ეს მომავლა და გზელება ცხოვრება. ჩვენი დამოუკიდებლობისთვის სუფთა სისხლი გავიღეთ და არავის დაუთმოთ ჩვენს დამოუკიდებლობას. ეს ესმოდეს ერს მუიხარებს ახლა რომ განსხვავებული აზრი არის საქართველოსში ეს დემოკრატიის პრინციპებია და ამით გულს ნუ გაიხარებს როცა დაშჭირდება სამშობლოს ჩვენ ყველანი ერთ მუშტად შევიკრებით და ერთად დავდგებით 4 აგვისტოს გვიან ღამით ზუსტად 12 საათზე ფოთის პორტის მე7 საწარმოო ტერმინალი დაიბომბა რომელს ამ ტერიტორიაზე იმ დროისთვის 30 ადამიანი იმყოფებოდა რომელთაგან 6 ადგილზე დაიყოფა 4 კი საავადმყოფოში გადაყვანის შემდეგ კიდევ 4 ფოთელი სიცოცხლე სენაკში სამხედრო ბაზის დაბომბვა შეეწირა ყველა მათგანის ღირს მოსახსენიებლად ფოთის ცენტრი ახლა სადაც ჩვენ ვიმყოფებით 2009 წელს 1 წლის თავზე გაიხსნა დიდების ობელისკი და მათი სახელები და გვარები სწორედ ამ ობელისკის კედელზე იკითხება სოფო დიდი მადლობა ფოთიდან პირდაპირ ეთერში ლაშა ზარგინავა საუბრობდა სამტრედიაში კოალიცია ქართული ოცნების საარჩევნო შტაბის ორგანიზებით გუშინ 2008 წლის აგვისტოს ომში დაღუპული მეომრების პატივსაცემად სხვადასხვა სახის ღონისძიებები გაიმართა დაბაკულაში წმინდა მიტროპოლიტ ნაზარი ლეჟევას სახელობის ტაძარში ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლაში დაღუპულ მეომრებს პანაშვიდი ტაძრის მოძღვარმა დეკანოსმა რომანოსმა გადაუხადა იქვე იმყოფებოდა ტაძრის მშენებლობის დამფინანსებელი ტალაძეც მოგვიანებით ქართული ოცნების მხარდამჭერებმა ქალაქის ცენტრ შეფეხით მსვლელობა ქართული ოცნების წარმომა შეკრებილ საზოგადოებას კიდევ ერთხელ შეახსენეს საქართველოსთვის დაღუპული ქართველი ჯარისკაცების ღვაწლი. მერსალასაში დაამკვიდროს
2008 წელს აგვისტოს ომში დაღუპულთა ამომი შედეგად დაღუპულთა ყოველი ჩვენი მოქალაქე, ჩვენი ქვეყნიშვილი. და ღმერთ მაქროს არასოდეს განმეორდეს გავსე სესხლის ღრუა. ქართულმა ოცნებამ ჩაიფიქრა ამ ფორმით პატივი მიეგო 2008 წლის ომში გმირულად დაღუპული მეომრებისთვის. ის ჭრილობა, რაც ჩვენ ქვეყანას, ჩვენ ხალხს აქვს, მე ფიქრობ, ის მოუშიშებელია და სანამ სასწრაფო ვართ, ყველას გულში იქნება ეს ჭრილობა. ღმერთმა გაანათლოს ყველა იმ ადამიანის სული. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრომ 2008 წლის აგვისტოს ომის მე-4 წლისთავთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა. 4 წლის წინ 2008 წლის 7 აგვისტოს რუსეთის შეერაღებული ძალები შემოიჭრნენ საქართველოს ტერიტორიაზე და საერთაშორისო სამართლის საყოველთაოდ აღიარებული ნორმებისა და პრინციპების უხეში დარღვევით განახორციელეს პირდაპირი სამხედრო აგრესია საქართველოს წინააღმდეგ. 2008 წლის 12 აგვისტოს ხელი მოეწერა შეთანხმებას ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. რუსეთის ფედერაცია კვლავაც არასრულებს ამ შეთანხმებით აღებულ ვალდებულებას შეერაღებული ძალების ომამდელ პოზიციებზე დაბრუნების შესახებ. 2008 წლის ომიდან 4 წლის თავზე ჩვენი მიზანი არის არა საქართველოს ტერიტორიაზე ახალი გაყინული კონფლიქტის შექმნა, არამედ ამ კონფლიქტის მშვიდობიანად გადაჭრა. სამართლიანობა უნდა აღდგეს. ჩვენი ქვეყნის საზღვრებში მცხოვრობ ყოველ ადამიანს უნდა შესწევდეს უნარი ღირსეულად და შიშის გარეშე განავითაროს საკუთარი პოტენციალი. ისარგებლოს ქვეყნის წინსვლით ომიდან 4 წლის თავზე საქართველოს მიზნად რჩება თავისი განსაკუთრებული წვლილი შეტანა საერთაშორისო უსაფრთხოების დამტკიცებაში, როგორც რეგიონში, ისე მთლიანად მსოფლიოში. ნათქვამია განცხადებაში. 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომში დაღუპულთა ხსოვნის კვირეულის ფარგლებში სამების საკათედრო ტაძარში დღეს დაღუპულ მეომართა სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადეს. შემდეგ კი საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდობის სულიერი და ინტელექტუალური განვითარების ცენტრის დარბაზში შემოქმედებითი საღამო გაიმართა. სახელწოდებით გვახსოვდეს 8 აგვისტოს, სადაც ცნობილი ქართველი მომღერლები და პოეტები მონაწილეობდნენ. ღონისძიება საერთაშორისო დემოკრატიული განვითარების ცენტრის ორგანიზებით მოეწყო. რუსეთის პრეზიდენტი 2008 წლის აგვისტოს ომის ახალ დეტალებს ყობა. პუტინის განცხადებით სამხრეთ ოსეთში ომის დაწყებამდე ჯერ კიდევ რამდენიმე დღით ადრე რუსეთის ხელისუფლებამ საქართველოს თავდასხმის შემთხვევაში შესაძლო საპასუხო ზომების ანალიზი მოახდინა. შეარაღებული ძალების გამოყენების შემდეგ გადაწყვეტილება ძალიან საპასუხისმგებლო იყო, იმიტომ რომ ეს საომარი მოქმედებების დაწყება ასეთაც ისვრიან და ადამიანებს ტლავენ. ვიდრე ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებ, ბევრჯერ უნდა დაფიქრდე. ჩვენ სამი დღე ვფიქრობდით, განაცხადა პუტინმა მისივეთმით საქართველოს მიერ ომისთვის მზადება და საბრძოლო მოქმედებების დაწყების შესახებ ჯერ კიდევ 2008 წლის 4 აგვისტოს გახდა ცნობილი. 2008 წლის აგვისტოს ომის მე-4 წლის თავთან დაკავშირებით ლტოლვილთა და განსახლების სამინისტრომ განცხადება გაავრცელა საქართველოს მთავრობამ. ქართველი ხალხისა და საერთაშორისო საზოგადოების თანადრომით შეზო კრიზისულ სიტუაციაში იძულებით გადაადრილებული პირების ჰუმანიტარული დახმარებით და თავშესაფრით მოკლე ხანში კი საცხოვრებლებით უზრუნველყოფა. სამინისტრო განაგრძობს იძულებით გადაადრილებულ ადამიანებს ზრუნვას მათ უსაფრთხო და ღირსეულ დაბრუნებამდე საკუთარ მიწა-წყალზე. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადრილებულ პირთა განსახლებისა და ლტოლვილთა სამინისტრო და პირადად მინისტრი პატევს მიერდებს დაღუპულთა ხსოვნას. ნათქვამია განცხადებაში. ეთერშია ახალი 12-ზე. თბილისი საქალაქო სასამართლოში ცოტა ხნის წინ დასრულდა ელიტა ბურჯის იურისტის პროცესი იმედა ნიკურაძის დაკავების მიზეზად. დაცვის პოლიციისთვის წინააღმდეგობის დაწევა დასახელდა. პროცესს საქალაქო სასამართლოში თამთა ჯანაძე ესწრებოდა. დეტალებს მისგან შევიტყობთ. თამთა, გამარჯობა. დიახს, ფომ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ელიტა ბურჯის იურისტის იმედა ნიკურაძის სასამართლო პროცესი. განაჩენი უკვე ცნობილია. მოსამართლემ მას 20 დღით თავისუფლების აღკვეთა შეუფარდა. იმედა ნიკურაძეს ეძავებიან იმას, რომ მან პოლიციას წინააღმდეგობა გაუწია. ახლა ჩვენთან იმყოფება მისი ადვოკატი ქალბატონი ალა კახნიაური და მე გადავალ კითხვით მასთან. ქალბატონო ალა, დეტალურად რომ მოგვიყვეთ, რა მოხდა სასამართლო პროცესი და როგორ შეაფასებთ გადაწყვეტილებას მოსამართლეს? მე მგონი ამ შემთხვევაში უფრო საინტერესო იქნება ის მოვლენები, რომელიც განვითარდა მანამდე, სანამ ჩატარდებოდა სასამართლო პროცესი. ვინაიდან ეს მოვლენები, ამ მოვლენებმა განვითარება დაიწყო ჯერ 2012 წლის 6 აგვისტოს, როცა საახსრულებო სამსახური შევიდა ბურჯის კუთხის ტერიტორიაზე, რომელიც მდებარეობს ბოგდან ხმელნიცკის 42 ნომერში და მოითხოვა ამ შენობის გამოთავისუფლება. ახლა მე მინდა აღნიშნო, რომ ამ ტერიტორიით სარგებლობს ელიტა ბურჯი ქირავნობის ხელშეკრულების საფუძველზე და შესაბამისად იმედა მუშაობდა ამ კომპანიაში იურისტად.
ბუნებრივია, როგორც კი შევიდა სახელმწიფო სამსახური, ბატონმა იმედამ მოითხოვა შესაბამისი საბუთების წარმოდგენა თურის საფუძველზე, ისინი იმყოფებოდნენ ამ ტერიტორიაზე. ვინაიდან არ იქნა წარმოდგენილი არავითარი საბუთი მათი ყოფნის კანონიერების შესახებ, ბატონმა იმედამ შეასრულა თავისი მოვალეობა სამსახურებრივი და მოითხოვა შენობის მიტოვება. ისინი იმყოფებოდნენ ეზოში საღამოს მე მგონი 12 საათამდე თუ უფრო გვიან და მარტოვებდნენ ტერიტორიას. სხვათა შორის იმ პერიოდისთვის მას ედავებოდნენ საღამოს 9-დან 10 პერიოდს. მეც ვიყავი მისული შპს ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე, ვინაიდან ამავე დროს ვარ შპს ბურჯის იურისტი და გავარკვევდი სახსრულებო სამსახურის წარმომადგენლების იყოფლის კანონიერების ფაქტს და მინდა აღნიშნო, რომ მათ მიერ არ იქნა წარმოდგენილი რაიმე სახის მტკიცებულება. უბრალოდ თუ იქნა წინააღმდეგობა რეალურად გაწეული. არავითარი წინააღმდეგობას ადგილი არ ქონია, იმიტომ რომ შპს ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე იმყოფებოდნენ სხვადასხვა არხის ჟურნალისტები, ისინი იღებდნენ მთლიანად ამ პროცესს. შესაბამისად, თუ იქნებოდა წინამდებობას ადგილი, ამ შემთხვევაში სასულიერო წარმოებათა შესახებ კანონის თანახმად და სასულიერო პოლიციელი უფლებამოსილია ადგილზე შეადგინოს შესაბამისი აქტი და გამოიყენოს დაპატიმრება. და აპირებთ რა გასაჩივრებას თქვენსაც? ჩვენ აუცილებლად გავასაჩივრებთ, ვათნობდებით ამ ფაქტის შესახებ ადვოკატთა ასოციაციას, ვინაიდან იმედა არის ადვოკატთა ასოციაციის წევრი, სხვადასხვა უწყებებს და ბუნებრივია მოვითხოვთ აი მის მიმართ ესეთი უკანონო გამოტანილი დადგენილების გაუქმებას. დიდი მადლობა. ქალბატონო ალან, მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენებთ, რომ ელიტა ბურჯის იურისტი გუშინ საღამოს საათებში დაახლოებით 11 საათზე იმ დროს დააკავეს, როდესაც ის გუმძოლთან ერთად ორსაჭალის მიმართულებით მოძრაობდა. დიდი მადლობა საქალაქო სასამართლოდან პირდაპირ ეთერში თამთა ჯანაძე საუბრობდა მაშასა კომპანია ელიტა ბურჯის იურისტი იმედანი ყურაძე 7 აგვისტოს საღამოს ორთაჭალაში დააკავეს. ქართულ მშენებლის დირექტორის მოადრილის გიორგი ლილოაშვილის განცხადებით ნიკურაძესთან ერთად იმყოფებოდა კიდევ ერთი პიროვნება, რომელიც ყვება რომ დაკავება განხორციელდა სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა პირებმა. მათ არ წარმოუდგენია ჩინაგან საქმეთა სამინისტროს დამადასტურებელი საბუთები და ლილოაშვილის თქმით შეიძლება ითქვას რომ ნიკურაძის დაკავება ფაქტიურად დატაცება იყო. დაახლოებით 11-ის ნახევარზე ელიტა ბურჯის ტერიტორიიდან გავედით. შევამჩნიე უკან ავტომობილი ცოტა საეჭვოდ. ამის შემდეგ ნელი სიჩქარით, ნორმალური სიჩქარით მოძრაობდი. ორთაჭალაში მდებარე ტერიტორიაზე, სადაც ავტოგასამართ სადგურია, სამი მანქანით მოხდა აი სპეცოპერაცია, რასაც ქვია. გადმოგვიყვანეს, ცალცალკე მანქანებში ჩავსვეს და ამის შემდეგ მე დამაბრუნეს მანქანაში და სახელებ არის კითხვის შემდეგ დამიბრუნეს ჩემი კუთვნილი ავტომობილი, ეს აიყვანეს გაუპირებელი მიმართულებით. მინდა აღნიშნო, რომ საერთოდ აღნიშნულ გადაცდომას ადგილი არ ქონია და ამ გადაცდომის შემადგენლობაც არ არის, რაც კანონით არის გათვალისწინებული, ვინაიდან სახეზე აუცილებლად სუბიექტი უნდა იყოს. ეს უნდა იყოს ან პოლიციელი, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი, ან სასახსრულებო სამსახურის პოლიციელი. მე გუშინ ვიმყოფებოდი ელიტა ბურჯის ტერიტორიაზე და მინდა აღნიშნო, რომ აქ საერთოდ არ ყოფილა არც შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელი, არც სასახსრულებო სამსახურის პოლიციელი. და აქედან გამომდინარე, გამორიცხულია, რომ თქვათ ვინმეს მიერ ყოფილიყო რაიმე სახის მოთხოვნა დაყენებული და ბატონი მე და უარი ეთქვა ამ მოთხოვნის შესრულებაზე. საქალაქო სასამართლოში ქართული ოცნების წევრის მელიკ რაისიანის წინააღმდეგ თაღლითობის მუხლით საქმე არის აღძრული. სასამართლო პროცესი გუშინ დაიწყო. პროცესს ქართული ოცნების წევრის ოზარ სუბარი ესწრებოდა. მისი თქმით, საქმე ეხება 2006 წელს ახალქალაქში მომხდარ ფართ სუბარის განმარტებით საქმეში დაზარალებულა ცნობილი მალვინა მატარიძის განცხადებით რაისიანმა მას 38,000 ლარი გამოსცალა. სანაცვლოდ მისი ფირმის მფარველობას დაპირდა. სუბარი მიიჩნევს, რომ რაისიანი პოლიტიკური დევნის მსხვერპლია. მისი განცხადებით მალვინა მატარიძემ რაისიანის წინააღმდეგ სარჩელი 2012 წლის 25 მაის მხოლოდ მას შემდეგ შეიტანა, რაც რაისიანმა ქართულ ოცნებას მხარდამჭერა ღიად გამოუცხადა. სოზარ სუბარი ვარაუდობს, რომ რაისიანს, რომელიც ამჟამად ზეპნაშია, სასამართლო დაუსწრებლად მიუშვის თავისუფლების აღკვეთას, რადგან მან ვერ შეძლო საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობა. რაისიანის პროცესი საქალაქო სასამართლოში დღეს 5 საათზე განახლდება.
საქმე ეს განხილვა ჩანიშნული იყო სექტემბერში, მაგრამ როგორც კი ეთყობა გადაწყვეტილება მიიღეს, რომ 1 ოქტომბერი იქნებოდა არჩევნების თარიღი, სასწრაფოდ გამოიტანეს აგვისტოში საქმის განხილვა და დაჩქარებული წესი მიდის ამ საქმის განხილვა იმისთვის, რომ რამენაირად მელიქა რაისიას არ მიეცეს არჩევნებში მონაწილეობის უფლება. ვარშავის ბიზნეს ჟურნალთან ინტერვიუში ოპოზიციონერი პოლიტიკოსი თედო ჯაფარიძე ქართულ დემოკრატიაზე, საქართველოს ამჟამინდელ პრეზიდენტზე მიხეილ სააკაშვილზე და საქართველოს ევროკავშირსა და ნატოში გაწევრიანების შესაძლებლობაზე საუბრობს. ჯაფარიძე ამბობს, რომ ამჟამად სიტუაცია უფრო უარესია, ვიდრე ეს იყო 2 წლის წინ. მისი თქმით, სერიოზული პრობლემებია დამოუკიდებელი მედია საშუალებების, არასამთავრობო ორგანიზაციების, სამოქალაქო საზოგადოებისა და თავად საარჩევნო პროცესის მხრივ. ჯაფარიძე პარალელს ავლებს სააკაშვილსა და პუტინს შორის და ამბობს, რომ ამერიკელები და ზოგადად დასავლეთის სააკაშვილი შუს დემოკრატიის შუქურას უწოდებს, მაშინ როცა ისინი პუტინს ავტორიტარულ მართველად თვლიან. მისივე თქმით, სტილისტურად მათი მართვის სტილი ერთნაირია იქიდან რამომდინარე, თუ როგორ ერთცევიან პრესას, როგორ ერთცევიან პარლამენტს და ზოგადად დემოკრატიას, ისინი ტყუპიძმები არიან, ამბობს ჯაფარიძე. არჩევნებზე საუფრისას ჯაფარიძე მოუწოდებს საერთაშორისო საზოგადოებას, რომ ყურადღებით დააკვირდნენ პროცესს. ეს დადამწყვეტი მომენტი იქნება ქართული დემოკრატიისთვის, თუმცა ხმები უკვე მოპარულია ოპოზიციის მუდმივი დევნის გამო. მოსკოვი მადლიერია ქართველი მაშველების, რომლებაც დახმარება გაუწიეს რუს ალპინისტებს. ამის შესახებ რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში განაცხადეს. შეახსენებთ, ორდღიანი სამძებრო სამუშაოების შემდეგ შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტის თანამშრომლებმა სვანეთში თეთნუტის მთაზე მყოფი 4 რუსი ალპინისტი გადმოიყვანეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, სამაშველო ოპერაციებში შინაგან საქმეთა სამინისტროს 8 კაციანი ჯგუფი მონაწილეობდა ალპინისტების პოვნას უამინდობა უშლიდა ხელს. მათი გამოყვანა რუსინ ვერტფრენის მეშვეობით მოხერხდა ტურისტების ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ჟურნალისტ ნანა ფაჟავას წინააღმდეგ საქმე სისხლის სამართლის მუხლით აღიძრა. საქმე 197 სხვისი ნივთის დაზიანების მუხლით აღძრული და ჯარიმას გამოსასწორებელ სამუშაოებს ან ერთიდან სამ წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ფაჟავა პოლიციაში წუხალდაკითხეს, მის წინააღმდეგ სარჩელი სამეგრელოს მედია ორგანიზაციამ შეიტანა. ინციდენტი გუშინ ზუგდიდის რესპუბლიკურ საავადმყოფოსთან მოხდა, მაშინ როდესაც მაესტრო ჟურნალისტი პაციენტის ნათესავთან ინტერვიუს იწერდა. მასთან სამეგრელოს მედია ორგანიზაციის წარმომადგენლები მივიდნენ და კამერით ჟურნალისტის გადაღება დაიწყეს. ფაჟავა მათ გადაღების შეწყვეტას თხოვა, თუმცა მედია ჯგუფს ქმედება არ შეუწყვეტია, რადროსაც მწყობრიდან გამოსულმა ჟურნალისტმა კამერას მიკროფონი დაარტყა. მედია ჯგუფის ჟურნალისტები რამდენიმე კვირა არაც გამოჩნდნენ. მათ რეგიონში კამერებით აღჭურვილი 10 ჯგუფი ყავთ. ისინი ინფოცხრის მეცხრე არხის და მაესტრო ჟურნალისტებს დაზდევენ და მათ პროვოკაციულ შეკითხვებს უსვამენ. ხელში ეჭირა სამოყვარულო ვიდეო კამერა, არ ქონდა მას არანაირი სამკერდე ნიშანი, რომელიც დაადასტურებდა მისი მედია ორგანიზაციის წარმომავლობას. მას არ ქონდა თან მიკროფონი, მას არ ახლდა ჟურნალისტი. ამიტომაც მე გითხარით და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ჩავთვალე, რომ ის იყო პოლიციის კუდის ან სოდის თანამშრომელი, რომელიც იღებდა ჩემი მუშაობის პროცესს შემდეგ იმისათვის, რომ შემდეგ რაღაცა გაურკვეველი მიზნებისთვის გამოეყენებინა. დაზრულია სისხლის სამართლის საქმე 197 მუხლის პირველი ნაწილით. იგი მოიცავს ნივთის განზრახ დაზიანებასთან განადგურებას. სისხლის სამართლის კოდექსის თანახმად შესაძლებელია ჯარიმა, გამასწორებელი სამუშაო და პატიმრობაც კი 1-დან 3 წლამდე. ეს არის პროვოკაცია ხელისუფლების მიერ დაგეგმილი ნანა ფაჟავას წინააღმდეგ. მე მინდა ერთი რამ გავიხსენო. 2009 წლის 31 დეკემბერს ნანა ფაჟავა ჩემს მეგობრებთან ერთად უკვე იჯდა აქ იზოლატორში, როდესაც მას პრეზიდენტის დაცვამ დაუზიანა კამერა. სოლიდარობა დაჯარიმებულებს. ქართული ოცნების ხობის ორგანიზაციის წევრები კოალიციის მიერ ჩატარებული კარდატარის ანაზღაურობა სოლიდარობის ნიშნად არიღებენ და კოალიციას ამ თანხის სხვა მიმართულებით დახარჯვის საშუალებას აძლევენ. გადაწყვეტილება ადგილობრივი ორგანიზაციის წარმომადგენლებმა მას შემდეგ მიიღეთ, რაც კოალიციის შემომწირველების სახელმწიფო აუდიტმა უკანონო პოლიტიკური შემოწირულობების ბრალდებით დააჯარიმა. დაჯარიმებულ 17 მხარდამჭერ შორის კოალიციის ხობის მაჟორიტარობის კანდიდატი გიგა ბუტიაცა, რომელსაც სახლი და ცეცხლსასროლი იარაღი დაუყიდეს. იმის მიუხედავად, რომ ბუტია სახლი იმაზე ძვირად გაყიდეს, ვიდრე მას სახელმწიფო ედავებოდა, თანხის სხვაობა ქართული ოცნების წევრს ამ დრომდე არ დაბრუნებია. ჩვენ ქვემორე ხელის მომწერნი სოლიდარობის ნიშნად ვარსვაცხადებთ კუთვნილი ანაზღაურების მიღებაზე და ვაფიქსირებთ მზაობას. ჩვენს ხელთ არსებული ადამიანური, მორალური,
და სხვა რესურსი დაუდგეთ გვერდით ბიძინა ივანიშვილს, ქართულ ოცნებას და მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატ გიგა ბუკიას. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი წყალტუბოში პაატა ზაქარიაშვილი კოალიციის ადგილობრივ არტივსა და წყალტუბოს მოსახლეობას შეხვდა ზაქარიაშვილმა 2008 წლის ომის და წინაპირობებზე და ომის მიმდინარეობისას საქართველოს მთავრობის პასუხისმგებლობაზე ისაუბრა. მისი თქმით, ხელისუფლებაში კოალიციის მოსვლის შემდეგ შეიქმნება სპეციალური კომისია, რომელიც 2008 წლის აგვისტოს ომის გამომწვევ მიზეზებს გამოიძიებს. საუბარი იყო ამ არგუმენტებზე, საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ განხორციელებულ გამოკვლევებზე და იმ შედეგებზე, რაც ანგარიშების სახით მიიღო წარმოდგენილი. თავს კაფეო ჩანს, რომ პასუხისმგებლობა ქართულ მხარეს საკმაოდ მაღალი. მაგრამ ამავე დროს მე პირობა დავდე, რომ როგორც კი ჩვენ გავიმარჯვებთ და მოვალთ პარლამენტში, ჩვენ აუცილებლად გამოვიძიებთ და უპასუხებთ სააკაშოს კითხვაზე, თუ ვინდა იყო ომი. ჩვენ დავჭუდეთ, რომ დღეს საავტომობილო აქტივისტებისთვის ლექცია ჩაგვეტარებია თემაზე, რომ შეგვექნა მათთვის კიდევ ერთხელ ის ჭეშმარიტი აზრი რეალობაში რა მოხდა იმ დროს. სამტრედიაში ბარათაშვილისა და ფარნავაზის ქუჩებზე ადგილობრივი ხელისუფლება გზის სამუშაოებს აწარმოებს. დაახლოებით 2000 მეტრამდე გზის მოასფალტება დაიწყო, მოსახლეობა მიმდინარე სამუშაოებით უკმაყოფილოა და ამბობს, რომ გზის რეაბილიტაცია არასრულყოფილად მიმდინარეობს. ადგილობრივების დამარტებით გეგმაში არ არის ბორდიურობისა და წყალგამტარი არხების მოწყობა. ადგილობრივი ხელისუფლება მოსახლეობის ბრალდებებზე კომენტარს არ აკეთებს. ამცოთას ბარათაშვილის ქუჩის ვითომ მოწესრიგება მიმდინარეობს და ფაქტია, რომ ეს არის დღევანდელი სამტრედიის მთავრობის პიარი, ვინაიდან მარტო ასფალტირება ხდება შუა ადგილზე და არა საცალფეხო ბილიკის. ყოფილა შემთხვევა ღამე, რომ წამოსულვარ წყალში გადავარდნილვარ რა, აი ასეთი დასველებული მისურვარ დატალახებული და დაუბედურებული. არ არის აი ეს მთავრობა 50 წლის წინ რას გაკეთდა ფაქტიურად ეს ქუჩა დაიკეტა ეს პერიეზი, იმის მერე საერთოდ არავის არ მიუხედია მაგისთვის. მოიტანებენ დიდი ლოდებიანი, ასე დიდი იმას მოიტანდნენ, დაყრიდნენ ამ ქვებს, აი ქვებით გამეივსო თელი თხრილები, თელი ის წყლის გასასვლელები და აიწყალი ყველა ჩადის ეზოებში. ასე იყო ბოლო ინფორმაცია, ახალი ამბები თეთრში 3 საათზე დაბრუნდებით. დაბოლოთ.